გამარჯობა, მადლობა. ეს არის გაცოცხლებული შოუს 53 ეპიზოდი, რომელიც არის სრულიად იმპროვიზაციაზე დაფუძნებული და ბიჭებს თუ რაღაც პაუზები ექნებათ ხოლმე ხუმრობებს შორის, გავამხნევოთ ხოლმე მაგ დროს. გუნდისასაც პაუზები თუ ექნება, გავამხნევოთ. სანამ გადავალთ ეხლა რუბრიკაზე, გეტყვით რომ ჩვენი წარდგენი არის ბეტსონ სპორტი და მადლობა მათ ამისთვის. რაც შეეხება სტუმარს, ძალიან გვიჭირდა ხოლმე სტუმრის მოძიება, ხან არ უნდოდათ რაღაც იმპროვიზაციულ იუმორში მოსვლა, რაღაც ხან არ ეცალათ რაღაც რომ მოსულიყო ვიღაც. ვიღაცეები ხო, ვიღაც ამის გამო, იმის გამო და ბოლოს გადავწყვიტეთ რომ დავიმატოთ გიორგი ქორიძე და გაცოცხლებული შოუს ეს ფორმატი ცოტა გაფართოებული იყოს ჩვენი სია. ქორო, კალასთან ერთად იქნები? კი, არა, ვიცი. ბარემ დარჩები? ხო, აღვნიშნოთ სხვათა შორის ისიც, რომ ქორო იყო სახლში რო ვიღებდით რაღაც ამ შოუს, პირველი სტუმარი იყო. ხო, პირველი სტუმარი იყო. სანამდე მოვიდა. სტუმარი ხო. მერე განვითარდნენ არხი უკვე დაიწყეს, დაამთავრეს და მერე უკვე ჩვენ შოუს დაემატა. კაი, ეხლა დავიწყოთ რუბრიკა, რომელიც გახურების რუბრიკა არის, სადაც გეტყვით ეხლა რა მოგიწევთ, სკოლაში აგვიანებს ბავშვი, დამრიგებელი იქნება ლუკა ამ შემთხვევაში, რომელიც ისმენს ბავშვის დაგვიანების მიზეზს. პირველი შემოდის კალა, ანუ პირველი მოსწავლე იქნება კალა, რომელიც ლუკას მოუყვება დაგვიანების მიზეზს და ამის შემდეგ ორი დაგვიანებული ბავშვი, ქორო და ცოტნე ამ შემთხვევაში, ეცდებიან კალას მიმიკებით ახსნილი ენით გამოიცნონ რა არის დაგვიანების მიზეზი, რო არ გაუტრაკოს დამრიგებელმა. სად არიან ეს? გამარჯობა მას! გამარჯობა, მერაბიკო. მერაბიკო არა ვარ, გიორგი ვარ. გიორგი. გამარჯობა. რატო დააგვიანე? გვეძინა სამივეს ერთ ლოგინში. ცოტნემ ჩაიფსა და გაგვეღვიძა. იმდენი სითხე დაღვარა, რომ ზღვა დადგა ოთახში. მერე ქორო ირჩებოდა, იმიტომ რომ ცურვა არ იცის. ამ დროს სპილოზე შემოვჯექი და სითხე ამოვატომბინე ამ სპილოს. ამაზე სპილო ცუდად გახდა და საავადმყოფოში გადაგვიყვანეთ და დაგვაგვიანდა. ხო, დამაჯერებელი ისტორია არის, კი. როდის მომიტყუებია მას თქვენთვის? გადმოდი ერთ და ის ოროსნები შემოვიდნენ და ერთი იგივე არ რა გინდათ მას იმათგან მოსმენა, მე არა, ერთი ჩემი იგივე არ უთქვამთ. იგივეს გეტყვიან მას. გამოდი. შემოვიდნენ რა ესენი რა. მობრძანდით ერთი. აუ, თამილარ. კაკო. გამარჯობა. რა თამილარ, ძველი დირექტორი გააგდეს, კაი ხანია. აა, ბოდიში. აა, ლევანი ის რა ქვია, ხო. მოყევით ერთი, აბა რატო დააგვიანეთ? რატო? არ მოგიყვათ? ხო გითხრათ? არა, კი მომიყვა ამან, მაგრამ თქვენგანაც მაინტერესებს. აა, ცოტნეა ეს? ხო გახსოვს? ცოტნე მახსოვს, კი, პატარა რა კაი ბავშვი იყო. სამივეს გვეძინა იმაში სამივეს გვეძინა. ლოგინში. ერთ საწოლში გვეძინა სამივეს. ლოგინში გვეძინა სამივეს. სამივეს, იმიტომ რომ მიხარით მას. შენ გაჩერდი, კაცო. მომასმენინე. ჯერ კარგად მივდივართ. და მოვდი. სამივეს გეძინათ ერთ საწოლში? ხო. კიდე გაინტერესებთ რამე? და მაგიტო დააგვიანეთ? აა, ცოტნეს აქვს რა? ხო და ამიდგა. ვიზე აგიდა? არა, არა. სხვა ისტორია. გუშინდელს გიყვებათ ეს. გუშინდელია. მას მალე დაიწყება გაკვეთილი მას. დამთავრდა სკოლა. ისტორია. ის რა ქვია, ტუალეტში მომინდა. ტუალეტში მომინდა ტუალეტში აგიდგა? არა, ტუალეტში გუშინდელს მომინდა. გიყვებათ. თქვენ რა გაინტერესებთ? დღევანდელი მოგიყვეთ? გუშინ მაგიტო დააგვიანა რომ? ხო, გუშინ ეგ ის იყო. რა ქვია, ჩავიფსი. შენ ჩაიფსი. ამან. ეძინა და დახვდა და ვაიმე რანაირად ჩავიფსიო უცბად და ესე დახვდა ის ჩაფსმული. მაგრამ ეს იყო რა ქვია, ძაღლს ვეფერებოდი მე. ხო. არ აი ეს ოღონდ ის არის, ესე მნიშვნელობა არ აქვს. არა, ეგ პროსტა ვეფერებოდი ძაღლს. და ესეც იქ იყო, ხო იცით? ხო, თქვენ სამი იყავით ერთად და ჩვენ სამი დააგვიანეთ. ვიყავით. მიყურე შაჩემა მე. ვერ გაიგებ ეგრე. რა სიტყვებია? რა მასწავლებელი. მას მეჭყანებოდა და რა მექნა? აი, აღარ დაეჭყანა. არა, არ დავეჭყანები. კაი, თავიდან ვითხარით რა, სამივე ვიყავით ერთად. თავიდან სამივე ვიწექით. ხო, სამივე ვიწექით ერთად. აი ხა ხო ვერ მიხვდებით. გავავსე შარდის ბუშტი გამევსო. კი, გავსებული ქონდა. ძალიან გამევსო. და ესე გაიზარდა რაღაცა ეხა რასაც. აი ესე ვაკვირდები. ხო და მერე ის იყო. ოთახი აივსო. ოთახი აივსო. და მე ვიღჩობოდი უკვე აი ესე ვიყავი. ხო ფილმებში ხო გაქვთ რა ნახე, აი ცოტა გავცურე რაღაცა ადგილი. ჩავედი და ი ცურვა ხო არ იცის ამან? გაცურე, ანუ ანუ ცოტა ბაყაყურით. არა, ბაყაყურით არა, კროლით. გაცურე კროლით. არ ვცურავდი, აი ესე პროსტა. ავი ეხა ჩამოყალიბდი, გაცურე. ცურვა არ იცის და მაგიტო ნეპალებს რა მნიშვნელობა აქვს მას, ანუ რა მითხარ ხო მართალი იყო. შემოვიდა კალა. გიორგი. და შემოვიდა. შემოახტა ცხენს. ცხენს შემოახტა ეს. არა. აა, იმას, სპილოს ცხენი. სპილოთი შემოვიდა. მომაც აი რაღაც ძირს ეგდო რა. მას ეს დაგივარდათ მას. აბა. ვაიმე, რად გინდათ სიგარეტი? მადლობა. ხო და სპილო იყო, ხო თუ რა იყო სპილოთი შემოვიდა ეს. სპილო, აი და იმას შვებოდა, ისრუტავდა ეს სპილო. ისრუტავდა ამ სერებს. ჩვენება არ მინდა ხელებით, ისე მომიყევი. ისრუტავდა და გადაცდა. თან ვაიმე შეწუხდა. გადაცდა. შეწუხდა. კაი კია ფისი, მაგრამ საკუთარი ფისი. შეწუხდა ყოფილა. კი არ გადაცდა, შეწუხდა. მე მეგონა გადაცდა, თურმე შეწუხდა ეს სპილო, ძალიან შეწუხებული იყო. ვაიმე ეს რა ფისებიაო აქო. სპილო სპილო იძახდა. ავტვირთეთ სპილო. ჩავსვით მანქანაში. მანქანაში წავიყვანეთ. და დავკეტეთ კარი და გავუშვით სამოგზაუროდ. ვერტფრენით. ვერტფრენმა მოგაკითხა და ვაიმე სპილო ის მოგვტა და გაფრინდა. რა არის გიორგი? აა! სულად ხო არა? ზარი არ იქნება ზარი? გამახსენდა. უკვე დამთავრდა. მორჩა? ეგრე დაგვაგვიანდა? გამახსენდა. სპილომ ესე დაატრიალა თავის ხორთუმი. ხორთუმით დაფრინავდა. ესე არ ვიყავით ჩვენ ერთად რო გასაგები. მე რაღაცა მე ვიყავი ეგ. ესენი არ იყვნენ. გარიცხულები ხართ? აა, სასწრაფოდ წავიყვანე. ვერ მივხვდი. აა ეს სასწრაფო იყო. მე მეგონა სპილოს თუ ცხვირს ატრიალა. სასწრაფოს გაკეთების აზრი არა, ეს გააკეთე და ხო რაღაცა ეს ესე ქენი და კაი, შემდეგი არის ნივთების რუბრიკა, რაზეც მაყურებელი წერდა ხოლმე რომ დააბრუნეთო. და ეხლა თქვენთვის მაქვს გამზადებული ორი ყუთი, რომელშიც რაღაც უცნაური ნივთებია და გადმოგცემ და შეგიძლიათ ამ ნივთებით იხუმროთ, რაღაც მოიფიქროთ, რაც გინდათ, რამე მთავარია სასაცილო იყოს. მოდი, ქორო, მოდი შენ. მადლობა. მოდი აქეთა გუნდიდანაც გამხდარი მოვიდეს. ხო. გამხდარი მოვიდეს. კაი, ბიჭებო, დაათვალიერეთ ნივთები და მზად რო იქნებით, შეგიძლიათ დაიწყოთ ეგრევე. ვახ, ჩემი. მაგარ პახმელიაზე ვარ, რამე არ გაქვს? აა, კი, ეხლავე. არ წამოუღია. აი, აბა ეს რომ აუ, მაგრა გაასწორა, ჩემი. აუ, ძალიან კამპოტის ხო არა გაქვს კიდე? აა, კამპოტი გვაქვს ცოტნეს. ცოტნეს კამპოტი გვაქვს. მამა, სკოლაში როლზე დამამტკიცეს. ვა, რა როლზე? ეგ ალა, ძინ ძინ. რა? მიპასუხე გირეკამ. რამე კაი ნივთები არ გაქვს ძმა? აა, შენც არ გაქვს ეგა? ახ, ჩემი. რა გადის არის? ბიჭო, არ იღებს, ჩაფუშული აქვს ეტყობა და. ბიჭო, რა კაი გოგოა, დაკერვა მინდა იმ გოგოს დამაკერინე რა. ბიჭო, რა უნდა თო? პროსტა უნდა გაუღიმო და რა კაი მეშია რა. რამდენი ბაზარი უყვარს გამბერა ლაპარაკი. დედა! მოგიკვდი შვილო! რა? ეკონომიკას დედა ეტირა? ცოტნემ სად ჩაიფსა, აბა? ვაიმე ვინ ვნახე ბუწიკის გახსნაზე? აა დღეს შენ. დაგვაჯვი ბარემ თავზე რა არის? პახ პახ! ოხ ჩემ. კაი, ბიჭებო. მადლობა, კაი იყო საკმარისია. ყუთები დაიტოვეთ იქ გვერდებზე თუ გინდათ და კითხვების რუბრიკის დროს რაც გინდათ ის გამოიყენეთ. კაი. კაი, გადავიდეთ ახლა კითხვების რუბრიკაზე და მაყურებელს მადლობა გადაუხადოთ, რომ აგზავნიან ხოლმე კითხვებს, აი რაც უფრო საინტერესო თემა არის ხოლმე გამოგზავნილი, უფრო კარგად ხუმრობენ ხოლმე ბიჭები და დღეს რა კითხვებიც მოხვდა აქ, აქედან საუკეთესოს გადაეცემა 1 5 5 და 0 ცოტნისგან. შენ რა უნდა წაგებო ეგ ყუთი მე აქ მაყურებელს. 1 2 დარბაზშიც არის და შეიძლება აქვე აქედანვე გავატანოთ. ხო, აქვე გავატანოთ რა მეზარება გამოგზავნილ. კაი, რაც შეეხება ბიჭებო კიდე ერთი ცვლილება გვაქვს. ხუმრობას, კითხვას რო წავიკითხავ რამეს და იხუმრებთ, სანამ ზარის ხმას არ გაიგებთ, მანამდე უკან არ ვბრუნდებით. უნდა დავიტანჯოთ. <laughs> მანამდე უნდა დარჩეთ. რო ეს ემოცია ბოლომდე მივიღოთ, ხო? კი, რა თქმა უნდა. კაი კაცი გვწერს, ბავშვის სათამაშოები და სექს სათამაშოები აგერია. სხვა რამით რო დავიწყოთ. მამა, რეებით ხმალობ, დააგდე კაცო ეგ. მეც უნდა მივეჩვიო. ცოტა ჩემი ბაზ ლაითერი სადაა? სად? არა. რა უნდა ვქნა? ახ შენი. I love you. აა აა ზარი არ იყო ბოდიში. ზარი რა? ბოდიში რა. დამავიწყდა. კაი, გადავიდეთ. კაი კაცი გვწერს, როგორ ფლირტაობენ ზოოფილები? წამა. ვაიმე, ვაიმე, რა საყვარელია? რამდენი წლის არის? ვაიმე, ძალიან საყვარელია, როგორი საყვარელი. ხო, ანუ მეც ესეთი მყავს. აი, გასაცლელები ვარ ხო. ვაიმე, რა კარგი ხარ. დაარტყი, ხო. ძაღლი შეგიძლია გამიკეთო? აა უკეთიდან არ მოვიდა. რა კაი შაურმა. შე საქონელი. ბოდიში გალიასთან ახლოს უნდა აი მე აი, აბა ბანანს რომელ აბა. რა საყვარელია ვაიმე, ვაიმე, რა საყვარელია ვაიმე. კაი, გადავიდეთ. ისე ჟღერდა ხალხი ძიძილი რომ ზარი მეგონა. კაი, ბიჭებო, წამყვანის თემაა შემდეგი, ლატარიაში მილიონი დოლარი მოიგე და მეორე დღეს სამსახურში მიდიხარ. რატო აგვიანებ, შემოდი ერთი. ბატონო დირექტორო. აუ, რა მაგარია რა. რას აკეთებ? კიდე სამსახურში მიდიხარ? რატო მიდიხარ? აუ, რავი რა, საქმეებია ბევრი. დაიცა ხო მოიგე კაცო მილიონი რა. რუბლი იყო. აი, ეხა რატომ მიდიხარ სამსახურში მილიონი ხო მოიგე რა? ბიჭო, მან რო დამეწყვეო მუშაობა, დირექტორს მივეჩნდი, ეხა ესე ხო არ წამოვალ ესე უცებ. ეგეც არა. პოსტივიში მივდიოდი. კაი, გადავიდეთ. ესეც წამყვანის თემაა, ფასიანი ტუალეტის რიგი. კაც რაღაც კაცო, სად მიდიხარ? აუ ვიკითხავ და გამოვალ. რას იკითხავ, კაცო? უკაცრავად ბოლო თქვენ ხართ? დიახ. აა, მობრძანეთ თქვენ გენაცვალე, მობრძანეთ. არა, არა. არა, მე ბევრი მაქვს და მაგიტო. აბა ვინ შევა შემდეგი, ვინ გადაიხდის 10 ლარი, 10 ლარი! 10 ლარი 1, 10 ლარი 2, 10 ლარი 3 გაყიდულია. ვახ, ჩემი. აბა. აი ეს 20 ლარი თქვენი რა. დაიცა 20 ლარი არ ღირს კაცო. დროშე ხვალ ნახავ რა. უკაცრავად რა ღირს? აა, 2 ლარი გენაცვალე. არა, კუკები არ მინდა. აა, ლარი მაშინ მობრძანეთ ეს. ლარი. მიდიხარ. აა, დავტოვებ და გავალ. არა, მომე, მომე. ცოტა მომე. ხოცვა წავიდა იმას. ეხა ჩვენ. უფ. ისა უკაცრავად ფულს რატო არ იხდით? მიმაქვს კაცო. ბოლო თქვენ ხართ ხო უკაცრავად? აუ, საიდან მიხვდით? გაგეპარათ ცოტა. მიდი რა ჩემიც იმას ქენი რა. აუ, მალე რა. აა, ეს თქვენია. კაი, გადავიდეთ, გვეყო. სად გაგვაჩერე ბიჭო რა? ქენი ქორო. ქნათ გუნდიშ? მიდი. ხო. ჩაჯვით გადახდილია ყველა. კაი, ტომარა გვწერს კომპანია, სადაც რასიზმი სუფევს. დიახ, დიახ, მობრძანდით. გამარჯობა. გასაუბრებაზე, ხო? მობრძანდით, გამარჯობა. წინასამუშაო ადგილი ვოლტი, როგორც მივხვდი, ხო? Yes, yes, yes. უფროსო მე რატო არ მიმატებ ხელფას ზანგი ვარ თუ რა? აა ზანგის შენ მო ბიჭო. შოთა გურული გვწერს, როგორ იქნებოდა სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენელი მოდელებივით რომ იქცეოდნენ? ეითენ ანთი? დიახ. აა ლეიტენანტი ცოტნე. დიახ. რა გნებავთ? შუში ჩამოძია. ახ, გვარლიანი მამუკა, რას მოიტყლარტები? მოდი დროზე რა. ახ, ხუდი. ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დაკავებული იქნა 1996 წელს დაბადებული მამუკა გვარლიანი, რომელსაც ბრალად ედება ძალიან ბევრი კრიმინალური ესე რომ და ასევე დაკავებული იქნა და ჩამოდე პუსტაპუ შეგატოვო ხელში, შეგატოვო. გამოძახებაა, ვა, მიდი, მიდი. წამო დაისვა. როგორ არ უნდა გაიმართლო თავი ცოლთან ღალატის შემდეგ? ნახე რა მაგარი გოგოა ეხა. რა მექნა, პროსტო შეხედე. ხო, ნუ პროსტო შეხედე. კაი, ჩამიგდე იქ. აი მე შედამპალო რა ადამიანი როგორ გამიკეთე? აი ამ ხელაზე იმ რა ის აი მეტის რაც შეგიძლია შენ ისეთაც. გაეთრიე ვაფშე წაეთრიე ჩემი სახლი. რა ერთხელ ის არ დავიმსახურე, ამდენი ხარ რომ ვიღაცა ერთხელ მო. აი საყვარელო, არა ნიჩვრიტი მქონდა. მაშინ? მე მეგონა მე არ უნდა მომეტ. არ გამითავებია, კაცო. არა, საყვარელო, ფეხი წამოკარის შემთხვევით შევეცი, კაცო. კაი, გადავიდეთ. უცნაური დაბადების დღე. ჰოპ, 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 რამდენიც გახდებოდა? 1.40. ჰოპ. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზე, იმიტომ რომ დღეს გიოს დაბადების დღეა. მოდით ეხა გავჭრათ ბებია. ჰოპ, ჰოპ. იუბილარი სად არის? რა მაგის დედას? რა შვებით, აბა როგორ ერთობით ჩემ დაბადების დღეზე? კაი, გადავიდეთ შემდეგზე და სანამ შემდეგზე გადავალთ, გეტყვით კიდევ ერთ ჩვენ პარტნიორ კომპანიაზე, რომელიც არის კრედო ბანკი და გაზრებთ. გეტყვით ჩვენ პარტნიორ კომპანიაზე, რომელიც არის კრედო ბანკი და გაძლევთ საშუალებას 20,000 ლარამდე სესხი მიიღოთ ციფრულად, ნებისმიერი ტიპის შემოსავლის საფუძველზე. მიღება შეგიძლიათ კრედო ბანკის სერვის ცენტრში მისვლის გარეშე, ამას და ამისთვის საკმარისია დარეგისტრირდეთ ან შეხვიდეთ მობაილ ბანკ კრედოზე და პროდუქტებში მოითხოვოთ სესხის ციფრულად მიღება. თანხის მიღება შეგიძლიათ ნებისმიერ დროს 24/7-ზე, შაბათ კვირასაც კი. სპონსორობა ვისაც უნდა, მეილი არის აღწერაში და შეგვიძლია მოგვწეროს და გაცოცხლებულ შოუში მაგალითად ხალხი ავიყვანეთ თან და ფული უნდა გადაუხადოთ და თან ხო ხედავენ გუნდიშა როგორ აცხადებს. აბა. წამყვანის თემა ბუზების საოჯახო შეკრება. ბუზების. გააგდე. მოდი, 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 მოდი. ვა, ქციები. ბიჭო. ძალიან ისეთი. დე მოვედი და მძღნელი თბილია? ზინ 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 ზინ. გამარჯობა, გამარჯობა, კეთილი იყოს ჩემი ფეხი. ო, მოგიჯვიათ სახლში. დადე, ცოტნე ეგ იდო. სად ვიყარ ხელი გავშვი, ე? გავიხოლე. აი, ის ძღნერის ბოლოში როზის რამდენ სჭამს ჩემი რა არის? კი, კი. ვიღაცამ რაღაცა უთხრას კაცო რა. რამოდენელი აქვს ძღნერი? წვა გამწვანდა უკვე. YouTube-ი დაიხურა და იუთუბერებმა ბაზრობაზე დაიწყეს მუშაობა. უკაცრავად ეს გორის ვაშლია თუ? რა უნდა გორში ვაშლისა? მე არის ეს? რა ვიცი, ვიფიქრე. აბა იუმორინას კასეტები. 2010, 11, 12 საუკეთესო უკაცრავად სამწვადე მინდა და რომელი აი ეს ნეკნის მხარე ჯობია. ვიცი შენ ჩემო გაგიჟდი ეხლა ეგ არ ვიცი შენ გავა აქ და გამარჯობა. გამარჯობა. იცით აი YouTube ლიგის თასი მინდა. ოღონდ აი ჩაწყობის გარეშე რომელიც მოიგეთ. თუ არ გაქვთ თქვენ ეგეთი. მიყვარხარ ხა და ყოველ შაბათს 10%-იანი ფასდაკლება, ძვირფასო მეგობრებო. აპა ცივი ლუდი! ლუდი აპა, აპა ცივი ლუდი. ჩამოტარე. 20 ლარი პირი არა, პირი არა, 20 ლარი. აჰა, ვერ გავყიდე სხეული ეგ. მოაწყდა ხალხი. ბიჭო, დაბალი სტავკა მაგიტოა. ანუშკა გვწერს, ავტობუსის ზოლი ხარ. ეს რას გავს? გადაღებეთ უკვე, ნუ რა არის? აღარ ჩანს უკვე. ო, დამლოცეთ მამა. გამარჯობა ბიჭებო. წყვეტილია ნუ ებო. შევატყე მეც. მეც შევატყე. ე ტენგლენგლენგლენგლენგლენგლენგ. აუ, რამხელა ავტობუსია ჩემი კარგი მოყ. აა, ეს ჯიპი გავკეთე, ბოკვერს რა უნდოდა შიგნით ჩემი. ვიღაცა გვწერს რეალური მიზეზი უძველესი ცივილიზაციების გაქრობის. მიდი, მიდი, დაარტყე, რა უნდა გვიქნას ჩემი არა. ქალები რაში გვინდა ერთმანეთში იმას ავქნათ. ნოე, შენ კიდობაში ცხოველები უნდა შეიყვან. აა. რა გჭირს? ბიჭო, რაღაც ვირუსი შემეყარა რა. არა, გაგივლის მან. აა, ჯიგარი ხარ. კაი, გამოდი, ორივე და. წამოძმო, აქ არის ყველაზე მაგარი ღამურის ხორცი. აი ყველაზე მაგარი. კუნძულზე აბორიგენებმა დაგიჭირეს და მოხარშვას გიპირებენ. გენახათ იქნებ მაინც რავი, აბა. ბიჭო, ვის მოხარშავენ ნეტა პირველს აა. ჩავეფსი გამოიღეთ. აი, მოდი აქა, შენ უნდა შეგჭამოთ, ეხა უნდა მოხარშოთ. წადი გააჯვი, წადი გადი. ბექა გოჩოლეიშვილი გვწერს, არც უნდრუკებული ნატურა. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. ეს ოთხივეს თუ გექნა მაგარი იქნება. ო გაჩერდი ორი წამი რა. გადასვი ის გოგო იქით მაშინ. კაი, იმას ჩაიცვას რა, ამან ვერ დავხატავ ესე. აი ეგ არის აცუნდრუკებული. ლუკა კეკელიძე გვწერს სომხური სახალხო კონტროლი. ვა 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 ეს რა არის კაცო, ვერ გავიგე, რანაირად არის გადამიღე ერთი, რა კარგი რაღაცაა. რა იგი მეორეჯერ უკვე ამაღია ხუმრობა მეორეჯერ. ამას რა უნდა რესტორანში წავიღებ ამას მე. რა არის ეს ჭურჭლის ჟელეს რატო არ ხმარ? ე ძვირია, ე ჭურჭლის ჟელე ეხა. რა დაცქრიალებულია ყველაფერი, რაზე ვიწუწუნო ეხლა მე? რა არის? ტარანტინო ლაიონს გვწერს რაც Prison Break-ი საქართველოში რო გადაეღოთ. კაი, მოკლედ დღეს ვიპარებით რა. ესე ნახე აბა კარგად შეხედე. აქ შევალთ, მარჯვნივ გავუყვებით საკანალიზაციოს. ეს გოგო ვინაა? შენ ჩემო ბანკი რო არ გაგეძარცვა რომ შემოსხილობა პირბადე გაგეკეთებინა და დაგიჭერდნენ ისედაც. მოვიფიქრე. რუკა დავიხატე და უნდა გავიდეთ აქედან რა. მთელი თბილისის? ქართლის. კაი, ბიჭებო, მადლობა, ძალიან კაი იყო, კითხვები სულ ეგ არის. აი, სანამ დავამთავრებთ, ეხა უნდა გადავცეთ 5-დან 2 1 5 საუკეთესო თემის ავტორს და ვინ მოგეწონა თქვენ იდეაში? რავი, ანუ მაყურებელსაც ვკითხოთ, რავი, რომელი თემა იყო ყველაზე კარგი. მაყურებლის აზრი უფრო საინტერესოა ამ შემთხვევაში ვიდრე ჩვენი. ბუზების შეკრა წამყვანის თემა იყო. ფასიანი ტუალეტი ესე იგი წამყვანის თემა იყო. მოდი, კაი კაცს ქონდა დღეს ოთხი თემა გამოგზავნილი, რაც მოხვდა აქ და ოთხი თემა მოხვდა, რაღაც შეიძლება ამოიჭრას, მაგრამ არა, მაინც ყველაზე მეტი და ძალიან აქტიურია ხომ და ხო, კაი კაცი ჩვენი მაყურებელია. კაი კაცს გადავცეთ 1 5 5 და 0. კაი კაცია. აი, მადლობა ჩვენ სპონსორებს. ბეტსონ სპორტი არის ჩვენი წარმდგენი, 5 და 0 თქვენ განწყობაზე ზრუნავდა დღეს და მადლობა კრედო ბანკს, რომ ჩვენ გვერდზე არის. ქორო, ძალიან კაი იყავი, მადლობა. და მადლობა მაყურებელს, ძალიან კაი იყო. გამოგვიწერეთ, დაგვალაიქეთ, თემები გამოგვიგზავნეთ და მოდით და დაესწარეთ და ერთად გავერთოთ ხოლმე ასე ლამაზად. მადლობა! და მოიცა ქოროს არხია კიდე დაწყებული და ეგეც რო აღწერაში იქნება და მის არხი ჩემი. ხო, დაიკიდეთ. ეგ დაიკიდეთ. ახლამდის.